Kaç mavi durata gabi getan biraz deli çıkıyor. Ne zor belli o çalmış böyle şeker da o böyle şey fazla aslında burada. Ama bu da şeker da olabilir. Çam o dedi dedi çön çön buluş. Buluş duyuyor bak mavi dedi. Window da romba laç laç gibi duruyor. Ağız böyle bir insan. Çeçi. Tabii ki polisiye çin Marto çön Suarez. Anu. O zaten artık artık zaliyan yolu biraz çarabilir. Çöle mas masas. Mito var tam o dedi çöle bulatıyor. Rakat da. Bir var mı okuyor bu da. Hepsini öğrensen şimdi var okuyor bu. Cristiano მოსახლეობასა და მუსლიმ მოსახლეობას შორის. ამიტომ ცოტა ხარ მოვედით. გაგვაჩერა პოლიცია არ გვიშვის, იმიტომ რომ იქ ნიკოლოზი აკეთებული. ყველაფერს აკეთებს აი ეს ის შემდეგია. ზოგადად ქვეყანას ჯობნებს იყოს მას. ეს რას დღევანდელი აქციის შესახებ ალბათ გაიგოთ, ხო? აი თქვენიაზით რას ითხოვენ იქ და რამდენად ლეგიტიმურია რასაც ითხოვენ, რამდენად სამართლიანია. შემიაზრეს ისინი ითხოვენ იმას, რომ იქ არ იყოსო და გამგეობა მუნიციპალიტეტმა სახელმწიფოს გადააკეთა თვითონ და უნდა მიეცათ სალოცავი მეზობლის სოფელში, მაგრამ დემდე არაფერი არ ყოფილა. ამიტომ ეს ხალხის გამარებაც გამოიწვია, მაგრამ ყოველი მარტო ჩვენი გაჩერება და იმას ყველაფრამდე გაშვეს. ამას მოხარია, რაზე არის ზრუნვა. ცუდა მართლდანობის ის მიჭი, ეს მიჭი სამიჭი. სამი ეს მაგრამ აგერ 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 გადამოვიდა არა თქვენი უსაფრთხოების გამოყენება თქვენი აქ შეჭერი მე კი არ გეუბნები ჯობია ცივილურად გადამოვიდა კი დავდეს აზრი არა მომიჩნე აქ რომ მაგალამ გაიარა ის დაგი იმ გუნდს მიუღე შეუერთა არა არა გაჩვენე ჩვენი ვიდეო და დიგინის სენსში ისა და ცინცი არის სიტუაცია ჩვენი მეგობრები ჩვენი ძმები არიან იქ რომელიც ხოლებიან უჩინეთ და არასწორები როცვა საკიდან გამომდინარე მიგვიდოდი ჩვენ და გვაჩერეს და მეუბნები ანუ დაუშვით გავიდეს დრო ანუ არის არც მათ უკვე ნაკეთა ჩვენ გვიშვებენ იქეთ არის ძირითადი სიტუაცია და მე ხედავდა სიტუაციას აი თქვენი იქნება ეხლა რამდენად უსაფრთხო არის იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ იქი ჩუბის და დაძაბულების გამო კი არ მივიდოდი ჩვენ მივიდივართ იქ ჩუბის და ყველაფერი გამაზი მყის რომ ის მუსლიმის ქრისტიანის ყველა იყოს მეგობრებად ყველა იყოს და კამი გასარკვევად და ამის დასაწყისი დაახლოებით რამდენი ხანია რაც აქ ახართ გაჩერებული 1900 წელს რა არის ეს? ყველაფერს აკეთებს პოლიცია დარეგისა სამართლაც. თქვენაც შეიძლება დაძალოთ. ყველაფერს აკეთებს პოლიცია მასები. ყველაფერს აკეთებს. ხო, ეგ არის. გადანაწილდა. იქ რატო არ არის? თქვენი უსაფრთხოების გამო. თქვენი და ჩვენ აქციის დროს, ჩვენ აქციის დროს, ჩვენ აქციის დროს, აქციის დროს, განოთარებინ ჩვენ აქციის დროს, აქციის მონაწილეები ორივე მხარის უსაფრთხოებაზე ვსურვებთ. მე ჩვენ სარსახად რომელიმე ამიტომ ძალები გადანაწილებულია თქო რომ ამაზე პრეტენზი აქვს როგორც აქ არის ისე არის ვიტკა ამიტომ ძალიან